მოგესალმებით, ეთერშია ტელეკომპანია პეკატივის გადაცემა საზოგადოებოდა სამართალი და რეალური ანალიზი თემით ქართული პოლიტიკური მაფიის ანატომია ნაწილი მეორე. ორ ბლოკად მაუწყებლობთ პირდაპირ ეთერში. ტელეკომპანია პეკატივის ეთერში შეგვიძლია გვიყუროთ. ტელეკომპანია პეკატივი გადის სხვადასხვა პროვაიდერის მეშვეობით, მაქტიზე 59 არხი, სილკნეტზე 251 არხი, აგრეთვე My Video G-ზე და სხვა პროვაიდერებზე. ასევე ჩვენ ვებ გვერდზე პეკატივი 2 Georgia G და YouTube-ზე პეკატივი 2. მე მინდა დღევანდელი ჩვენი წინა ჩვენი გადაცემის გამოხმაურებაზე ვისაუბრო ჯერჯერობით და შემდგომ გადავიდეთ თემის მეორე ნაწილზე, მაგრამ მანამდე წარმოგიდგენთ ჩვენს სტუმარს. ჩვენი სტუმარი გახლავთ ზაქარია როტიგაშვილების ლიდერი, ექიმი, გასტროენტეროლოგი, ონკოლოგი, ეროვნული ადამიანი. მე მოხარული ვარ ბატონ ზაქარია თქვენთან შეხვედრის კვლავ და ასე ხშირად გვიწევს ერთად ორი გადაცემის გაერთიანება, ჩემი და თქვენი გადაცემის გაერთიანება იმისათვის, რათა ეს უმნიშვნელოვანი თემა გაგვეშალა ბოლომდე. ჩვენ არ გვეყო წინა გადაცემის ორი ბლოკი და პროდიუსერმა გამოგვიყო იმის საშუალება, მოგცა იმის საშუალება, რომ კიდევ ორი ბლოკი ჩავწეროთ და თუ არ გვეყოფა კიდევ დრო, თემა იმდენად ვრცელია, რომ შეიძლება ამაზე ვისაუბროთ კიდევ რამოდენიმე გადაცემა. მე მინდა ჩემო ერთგულო ტელემაყურებლელო, მოგილოცოთ დღევანდელი დღე. დღეს არის ქართული ფეხბურთის დღე, 30 მარტი. ტელეკომპანია პეკატივის ეთერში გადის დიდი ქართული რეჟისორის ალექსანდრე ჟღენტის ფილმი „ქართული ფეხბურთი 100 წლისა“ და შეგიძლია შემდგომ გადაახვიოთ და უყუროთ მასაც. ეს არის ნამდვილად ეროვნულ საწყისებზე და ეროვნულ საფუძველზე შექმნილი ფილმი, რომელიც გვაჩვენებს ქართული ფეხბურთის ისტორიას და მნიშვნელოვანია, იმიტომ რომ ჩვენი ყოველდღიური ცხოვრება შედგება ყველაფრისგან, სპორტისგან, ხელოვნებისგან და ასე შემდეგ. ხვალ ასევე მნიშვნელოვანი დღეა საქართველოს ისტორიისათვის, ეს არის რეფერენდუმის 30 წლისთავი და ჩატარებიდან, რომელმაც განსაზღვრა პრაქტიკულად საქართველოს დამოუკიდებლობა და მასში მონაწილეობა, როგორც ვიცით, მიიღო თელმა მოსახლეობამ. მას შემდეგ რეფერენდუმი აღარ ჩატარებულა საქართველოში და ვერ ჩატარდება იმ გარემოებიდან გამომდინარე, დღეს ჩვენ პრაქტიკულად ვართ ოკუპაციის პირობებში. ოკუპირებულია ჩვენი ტერიტორიები ფიზიკურად და ოკუპირებულია მათ შორის ხელისუფლებას. ამაზე ჩვენ არა ერთხელ ვისაუბრია და ვსაუბრობთ, რომ ის არის გაგრძელება საოკუპაციო რეჟიმის, რა ხელისუფლებაც პრაქტიკულად ამ 30 წლის განმავლობაში ზვიად გამსახურდიას დამხობის შემდეგ საქართველოში ფლობს ძალაუფლებას. უფრო სწორედ უზურპირებული აქვს ძალაუფლება. ხვალ არის ასევე პირველი პრეზიდენტის ბატონ ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე. ულოცავ მის ოჯახს, ულოცავ სრულიად საქართველოს და კიდევ და კიდევ, ალბათ ჩვენ მომავალშიც დაუბრუნდებით ზვიად გამსახურდიას სადმე მიძღვნილ გადაცემებს. კერძოდ ჩვენ ვიცით, რომ ჩვენი ტელეკომპანია აწარმოებს ჟურნალისტურ გამოძიების ციკლს, გამოძიებას მისი ტრაგიკულად გარდაცვალების გამო. არა მარტო მაგას, საერთოდ რა მოხდა 91-92 წლებში და პრინციპში და აი მკვლელობის საქმე ჩვენ შეგვიძლია უკვე თქვათ ეს თითქმის 100% სიზუსტით, რომ ეს ნამდვილად ესე იყო და ჩვენ ამ გადაცემებს ჩაწერილებს უკვე და შემდგომში კიდევ მიეძღვნება ამას სხვა გადაცემებიც, შემოგთავაზებთ ტელეკომპანიის პეკატივის ეთერში წინასა დაგიანონსებ ამის შესახებ და აბსოლუტურად მთელი დღე მიეძღვნება ზუსტად აი ამ გადაცემათა ციკლს. ეს მათთვის, ვინც ფიქრობს, რომ ტელეკომპანია არაფერს ამბობს და და არიან ესეთი ადამიანები, ვინც ამბობენ, რომ ტელეკომპანია არ იკვლევს ამას. არის არაკეთილი მოსურნეების, მაგრამ ყველას არა, უბრალოდ ის ადამიანები ალბათ, რომლებიც, რომელსაც სულ 2-3 გადაცემა აქვს ნანახი ამ ტელევიზიაში, სხვა ტიპის გადაცემები, უფრო რეალური ანალიზი, ალბათ ისინი იმათ გონიათ, რომ ტელეკომპანია არ არის ამით დაკავებული. არა და რომ იცოდეთ, ძვირფასო სოციალური ქსელის მომხმარებლებო და ძვირფასო ტელემაყურებლებო, პეკატივის ერთ-ერთი მუშაობის მთავარი ხაზი არის ზუსტად
80-იანი წლების მოვლენების გამოკვლევა, მათი სრულად აღწერა და გარკვეული ჟურნალისტური გამოძიების წარმოება იმ დანაშაულებების გამოსავლენად, რომელიც მოხდა 91-92 წლებში, რამაც განაპირობა ფაქტიურად საქართველოს დამოუკიდებლობის დაკარგვა ისევ. იმიტომ რომ მე არაერთხელ მითქია, უკაცრავად ძირფასო მაუხრებლებო, მე პირდაპირ ჩავერთე საუბარში, მინდა რომ ჯერ მოგილოცოთ 30 წლის იუბილეს ქართველი ხალხის ნებისგამოხატულების, რომელიც ესეთი ერთსულოვანი იყო 1991 წლის 31 მარტს. ანუ ქართველმა ხალხმა გამოხატა თავისი ნება რეფერენდუმში და ამ რეფერენდუმის წარმართვაში მონაწილეობა მიიღო მოსახლეობის 89%-მა, თუ 90%-ა, 89-მთელი რაღაც, და მონაწილეთა 98.9%-მა მისცა ხმა საქართველოს დამოუკიდებლობას. ეს იყო უდიდესი მოვლენა საქართველოს ისტორიაში. დამოუკიდებლობის აღდგენა 1918 წლის დამოუკიდებლობის აქტის საფუძველზე, ანუ ჩვენ ფაქტიურად წყვეტა დამოუკიდებლობისა, ქართველმა ხალხმა წყვეტა აღმოფხვრა და განაახლა 1918 წლის იურისდიქცია და ამითი ქართველმა ხალხმა, აი ამ გადაწყვეტილებით, 70 წლიან საბჭოთა ოკუპაციას უთხრა არა და მან ფაქტიურად უყარდა ერთ-ერთ ფსევდო პრეზიდენტს, ამის თქმა ჩარეცხა მთელი კომუნისტური მოძრაობა. და მინდა მიულოცო საქართველოს მოსახლეობას, რა თქმა უნდა, ეს ღირსშესანიშნავი დღე. მინდა ასევე მიულოცო 1991 წელს თავისი ნების ესე საჯაროდ და საქვეყნოდ დეკლარირება და რას საფუძვლად დაედო საქართველოს დამოუკიდებლობის აქტს და მინდა ყველა იმ ხელმომწერ უზენეს საბჭოს დეპუტატებს მიულოცო ეს დღე, ვინც ამ დოკუმენტზე ხელს აწერს, იმიტომ რომ ისინი უბედნიერესი ხალხი არიან, რომ მათ ხვდათ წილად დამოუკიდებლობის აქტზე ხელის მოწერის. მინდა ასევე მათთან ერთად მიულოცო მთელ საქართველოს და მინდა კიდევ ჩემო ძვირფასებო მოგილოცოთ საქართველოს პირველი და საქართველოსთვის თავშეწირული პრეზიდენტის დაბადების დღე, ზვიად გამსახურდიას დაბადების დღე, რომელიც გახდებოდა 82 წლის წელს. მინდა ასევე მიულოცო ყველა იმ ადამიანს, ვინც 31-ია დაბადებული. ალბათო კეთევან ხაბურიას. რა თქმა უნდა, მე ამას გულისხმობდი. ეროვნული მოძრაობის უცხოსაჩინოეს წარმომადგენელი ქალბატონ კეთევან ხაბურიას, რომლის დაბადების დღეც ასევე ემთხვევა 31 მარტს. გილოცავთ ქალბატონ კეთევან და გილოცავთ სრულიად საქართველო დღევანდელ დღეს და მიყვარხართ სულ ყველა. დღეს მე გრძნობ თავს. სულ ცოტა ხნით, მაგრამ მაინც დამოუკიდებლად, იმიტომ რომ იმ დღეებს ვიხსენებთ. კარგით, ბატონ ზაქარია, ჩვენ ალბათ დაუბრუნდეთ ჩვენს მთავარ თემას, რაც დაანონსებული გვაქვს და რაზედაც დღეს გვექნება საუბარი ორივე ბლოკში და ალბათ 31 მარტის მნიშვნელობასაც შევეხებით. რა თქმა უნდა, როგორ აული თქვენ. და მიხედვით თუ საუბარი როგორ აგვეწყობა. მე მინდა ახლა ჩვენს პროდიუსერს გაბატონ კეთევანს ესიაშვილს ვთხოვო, წაგვიკითხოს ის გამოხმაურება, რომელიც მოყვა პირველ ბლოკს და საკმაოდ ვრცელი იყო ეს გამოხმაურება, მინდა
მოხდა, იმიტომ რომ ეს იყო გამოხმაურება არა მარტო საქართველოსთან, არამედ მის ფარგლებს გარედანაც, საკმაოდ სერიოზულ ფიგურებთან გვექნება ჩვენ ვიტყვით ალბათ და მათ კომენტარებსაც გავაცნობთ ჩვენს ტელემაყურებელს. ოღონდ თქონა მექნება ქალბატონი ქეთევანისთვის ყველა წაიკითხოს მხოლოდ ის კომენტარები, რომლებსაც სახელით და გვარით აწერენ ხელს. და არა რაღაც ჯმუხების სახელით რო წერენ, რომ წერენ ლილიპუტების სახელით, რომ წერენ რაღაცნაირი გამოგონილი წერონ ბატონ ზაქარია, ეს ჩვენ არ გვაშინებს. ხო, ქალბატონ ქეთევანს კი ბატონო, ქალბატონ. იმიტომ რომ თან დროს ვფილმებით და მე ჩამერთები სულ რაღაც ალბათ 5-ოდე წუთით ამ ეტაპზე, პირველ ეტაპზე და მე როცა ერთი წუთით ეს კომენტარები შეუძლიათ ჩვენს ტელემაყურებელმა ნახონ YouTube-ზე, პირველი გადაცემის ორივე ბლოგზეა დადებული და შეგიძლიათ გადაამოწმოთ შემდეგში მათთვის, ვინც უწმუნოები არიან და არა, უწმუნო არა, არის კატეგორია ადამიანების, ვითა ჯობია რომ ინფორმაციას რომელიც მიეწოდებათ მათ, ეს არის აბსოლუტურად გადამოწმებული ინფორმაცია და მათი გადამოწმების საშუალება გაგაჩნიათ თქვენს მითუმეტეს დღევანდელ პირობებში, როცა სოციალური ქსელები თითქმის 90%-ს აქვს საქართველოში. თქვით ქალბატონი ქეთევანი. მადლობა. პირველ რიგში, რა თქმა უნდა, მეც მისამოების შემდეგ მაყურებელს მიულოცავ დღევანდელ დღეს, ეს გადაცემა დღეს გადის, რა თქმა უნდა, პირდაპირ ეთერში სოციალური ქსელებისთვის, როგორც წამყვანმა აღნიშნა, გადაცემის წამყვანმა ბატონმა კონსტანტინემ. და დღეს არის უმნიშვნელოვანესი დღე, პირველი ქართული ეროვნული ფეხბურთის დღე და ჩვენს ტელეარხზე გადის ექსკლუზიური უფლებით ბატონ ალექსანდრე ჟღენტის, ამაზე უკვე გითხრათ ბატონმა კონსტანტინემ, მაგრამ მეც ვიტყვი, რომ გადის ალექსანდრე ჟღენტის ფილმი, დოკუმენტური და რა ვიცი, ეს არის ფილმი მხატვრულ სტილში გადაწყვეტილი, ოღონდ რა თქმა უნდა დოკუმენტური ფილმი, ქართული ფეხბურთი ასათი წლისაა და ბუნებრივია დღეს აუცილებლად გავიდოდა. მადლობა ბატონ ალექსანდრეს ამ ექსკლუზიური უფლებისთვის ტელეკომპანია პეკატირისთვის, რომ ჩვენ გაგვეშვა ჩვენ არხზე. მაპატიეც რომ იცოდეს მაყურებელმა ამ ფილმმა თავის დროზე მიიღო იტალიაში, რომში სპორტული ფილმების დათვალიერებაზე გრან-პრი. ეს უბრალო ფილმი არ არის, ეს არის ტიტულოვანი ფილმი და იცოდეს მაყურებელმა. რა თქმა უნდა და მადლობა კიდევ ერთხელ ბატონ ალექსანდრე ჟღენტს ამ ექსკლუზიური უფლებისთვის. ასევე ხვალ 31 მარტს ზვიადის დაბადების დღე არის და საქართველოში რეფერენდუმის დღე და გილოცავთ ამ ულამაზეს დღეს, 31 მარტს, და 31 მარტს არის ქალბატონ ქეთევან ხაბულიანის, რომელიც გახდა 57 თბილისის 57 საშუალო სკოლის პედაგოგი და არა უბრალო პედაგოგი, არამედ მისი მოსწავლეები დღემდე შეყვარებულები არიან თავის ბიოლოგიის მასწავლებელზე. მან ასწავლა არა მხოლოდ ბიოლოგია, არამედ საქართველოს ისტორია, რეალური ისტორია და შეაყვარა საქართველო თავის სამშობლო მამული ენა სარწმუნოება. მოკლედ მინდა გითხრათ, რომ ბატონ კონსტანტინე, ალბათ მე იტყოდა, მაგრამ მე მაინც დავასწრებ და ვიტყვი, ესე ბატონ კონსტანტინეს აღნიშნავს, რომ ეს არის გადაცემა ქართული პოლიტიკური მაფიის ანატომია, ეს არის მეორე ნაწილი და პირველი თქვა უკაცრავად და პირველი ნაწილის ნაწილთან და მიმართებაში არის ახლა კომენტარები, რომელსაც ამოგიკითხავთ. როგორც ბატონმა ზაქარიამ აღნიშნა, არის რაღაც უცნაურ პროფილებს ამოფარებული ადამიანები, ანუ გაურკვეველი პროფილები აქვთ და ჩვენ ეს უნდა იცოდეს ჩვენმა ტელემაყურებელმა, გაურკვეველი პროფილების უკან დგანს ტროლების ბოტები და კიდევ ასე შემდეგ სპეცსამსახურები გასაგებია არა მარტო ჩვენი ქვეყნის, არამედ შესაძლებელია სხვა ქვეყნებისაც, იმიტომ რომ რასაც ჩვენ საუბრობთ, ეს არ შედის მარტო ჩვენი ქვეყნის ინტერესებში, შედის
ეს ინტერესები არის გადახლართული და ბუნებრივია ახლა და როდესაც საუბარია მაფიაზე და როდესაც საუბარია მითუმეტეს ჩამოყალიბებულ ქართულ პოლიტიკურ მაფიაზე, ხო? ის არ ყალიბდება მარტოდ განყენებულად, ის ცხოვრობს გარკვეულ ოჯახში და ამ ოჯახს ქვია საერთაშორისო, ის წარმოადგენს საერთაშორისო მაფიოზური, ასე ვთქვათ, დაჯგუფების ერთ-ერთ კლანურ ოჯახს, რომელიც გარკვეულ სივრცეში, გარკვეულ ტერიტორიაზე მოქმედებს. ამაზეა საუბარი და ეს უნდა იცოდეს ჩვენმა ტელემაყურებელმა, როგორც 2x2=4. კი ბატონო, ბძანეთ დამარჩენი და მე გავაგზავნებ თემას. აგერ ერთ ძალიან ბევრი ხალხია შემოსული და რაც შეეხება ტროლებს, ბოტებს, ჩექმებს და ასე შემდეგ, აი ამ სამსახურებს. ბატონი კონსტანტინე და მე ვისხედით ეთერში 1-2 წლის წინ და ის გადაცემა ჩავწერეთ, სწორედ ტელებესელერი თუ ფსიქოტრონული სამყარო ამ რუბრიკით, სადაც ზუსტად აი ამ ზეწოლებზე, ზომბირებებზე, ტროლებისა და ბოტების სამსახურებზე არის საუბარი. კარგით, ვინმე ოლეგი კარლოვიჩი წერს: მრავალტანჯული ზვიადი მარტო შეება უზარმაზარ ძალას, ერთ გული მხოლოდ მერაბი ყავდა და ისიც მოუკლეს, ის დარჩა უბრალო ხალხის ამარა, რაც იმ დროს ძალას არ წარმოადგენდა. ხოლო ეგრეთ წოდებული ელიტა ინტელიგენცია საქართველოს ზვიადის და ხალხის წინააღმდეგ დაირაზმნენ და ქვეყანას დანა ზურგში ჩასცეს. ღმერთო ალევ კეტენი წერს: ღმერთო უფალო, გევედრებით გადმოხედე ჩვენ სტანჯულ სამშობლოს, საქართველოს და ჩვენ ქართველ ერთ, ჩვენი წყალობის თვალით, ამინ. ნუ თუ აღარ გვეღირსება ქართველ ერთ, ზვიადის მერაბის და ნამდვილი მამულიშვილების მსგავსი ჭეშმარიტი სამშობლოს მოყვარული ვაჟკაცები მართავდნენ საქართველოს. კევედრები ღვთისმშობელო ქალწულო, მოუვლინე ჩემ სამშობლოს, საქართველოს ზვიად გამსახურდია სან მერაბ პოსტავას მაგვარი პრეზიდენტი, ისეთი, ვისაც ნამდვილად ტკივა სამშობლო და მისი ერი, ამინ. კრისტინა აფლეტიანი: საცოდავი ქართული იდეა, როგორ გაანადგურეს ქართული, საცოდავი ზვიადი და მერაბი, უანგარო ერის წინამძღვრები. უცხოეთიდან წერს ვინმე იგნასია ბაიმანი თუ ბაინამი, უკაცრავად, ჩვენ თარგმნეთ ეს, ის წერს, რომ ჩვენო ვერ ყოულობდით ამ გადაცემასო, მაგრამ მე მინდა ყველას ვუთხრა ყველას, რომ არის ტეგები მითითებული და აუცილებლად ამოგიგდებთ ამ გადაცემას. გადის YouTube.com-ზე, ანუ საარქივო, ერთ-ერთი საარქივო გვერდი გვაქვს YouTube.com და იქ აკრიფეთ პეკატივი 2 და იქ ამოგიყრით ყველა ჩვენს გადაცემას. ხალბატონი მერი ბადრიაშვილი წერს: კოტე ფორცხიძეა მოწვეული არა, ხალბატონო მერი, მოგესალმები. კოტე ფორცხიძე არის გადაცემის წამყვანი, მოწვეული არის ზაქარია როჭიკაშვილი და როგორ ჩანს. მივესალმები მერის. კი ბატონო. და ასე რომ თეგებით მოძებნეთ. 40 წელი არიდა ხიაცმეთი არა. ისე ოლეგი კარლოვიჩი: უფრო სწორად საქართველოს თავს დაესხა გარეწალები მეხუთე კოლონის გამოყენებით, შადიმან შევარნაძის მეთაურობით დაამხო საქართველო, ჩააბარა ტერიტორიები უზარმაზარი შეწირვით, პრეზიდენტის მკვლელობით, მოსახლეობის გაუგონარი ძარცვა აწიოკებით. ლადო აფხაზი იდეალურად არის გადმოცემული თითქმის დეტალებში მაშინდელი სურათი, ანუ იმ პირველ გადაცემაში. ეს ვიდეო მთელმა ერმა უნდა ნახოს, რადგან ბევრმა დღემდე არ იცის რა ხდებოდა მაშინ. ისევ ოლეგ კარლოვიჩი: გიორგი აფრიდონიძე ჩვენ ერთ-ერთ რამდენიმე გადაცემაში ყავდა, ეროვნული მოძრაობის ასევე თვალსაჩინო წარმომადგენელი ბატონი გიორგი აფრიდონიძე, რომელიც საჯარო ბიბლიოთეკაში ერთ-ერთ ხელმძღვანელ თანამდებობაზე მუშაობდა, მაგრამ ის გაათავისუფლეს სამსახურიდან, იმიტომ რომ იყო ეროვნული მოძრაობის წარმომადგენელი. ასე რომ მასია საუბარი, გიორგი აფრიდონიძე საუბრობ ზუსტად, თქვენ კი საუბრობ სწორად, მხოლოდ 80% არ ვამბობ, ვეჭმობ ალბათ აწი იტყვით სიმართლეს და ედიკიჩების მხარეს არ აღმოჩნდებითო. ამაზე ალბათ გაცემთ თქვენ პასუხებ. შემდეგ განგსტერი, ვინმე განგსტერი, ჭუბურხინჯი უკაცრავად ამბობს, რომ გამოიძიონ ზვიად გამსახურდიას მკვლელობა, სანამ ეს არ მოხდება, მანამდე არ ეშველება საქართველოს. ჩაიწერე ეს ისინი კითხვები რა, თუ რამეა კითხვები და მაქსიმალურად ჟურნალისტური გამოძიები, ჟურნალისტური გამოძიებას ვატარებ არა მარტო ახლა აი ამ წლებში, არამედ პირადად მე 1994 წლიდან მიმყავდა ჟურნალისტური გამოძიება, რა თქმა უნდა, სხვა მედია
საშუალებებში, სადაც მუშაობდი და ასე რომ ამას განვაგრძობთ, ჩვენ თითქმის ყველაფერი, როგორც ბატონმა კონსტანტინემ აღნიშნა, თითქმის ყველაფერი უკვე ნათლად გვიდევს, გამოძიებული გვაქვს, რა თქმა უნდა, ბევრი საინტერესო დეტალები გვაქვს ალბათ კიდე მოსაძიებელი და ეს თქვენზეა დამოკიდებული, თუკი შეგვეხმიანებით და მობრძანდებით ჩვენთან და მოგისმენთ ჩვენ. და დანარჩენი უკვე, მე არ ვიცი, ვინ უნდა გამოიძიოს, თაროზე არის შემოდებული, ჯერ მარტო ეს საქმე, ჯერ მარტო ჯაბა იოსელიანის სამი განზომილება, რომ ჩამოიღონ გენპროკურატურაში თაროდან, იქ წერია უამრავი რამ, ჯაბას ხელნაწერი არის, შავად ხელნაწერი იქ, და იქიდან იქ ყველაფერი არის აბსოლუტურად ნათქვამი, ჯერ მარტო აი ეს ყველაფერს რომ თავი დავანებოთ. შემდეგი, ვინ უნდა გამოიძიოს, ოქო აგერ ლადო აფხაზი წერს, ვინ უნდა გამოიძიოს ოკუპანტმა ხუნტამ, კულელებმაო, ანუ ზიარის საქმეა, საქმეო თია. ახლა რაც შეეხება მეორე ბლოკში ამ გადაცემის, წარსულს მუდამ განიხილავთ, ვინ დიდი და ვინ პატარა მოვიდა აქამდე ჩვენი ქვეყანა, საშუალება გეძლება დღია ეთერში შექმნათ, ღია ეთერი შექმნათ. ზუსტად ამას ვამბობდი ახლა, ხომ არ ჯობს ეს დრო ენა მამული სარწმუნოების სიყვარული გავზარდოთ. მამული ენა სარწმუნოების. დიახ, მამული აქ როგორც წერია, ისე კითხულობ კაცრავად. არა, ეს გასაგონოთ. ხო, დიახ, მამული ენა სარწმუნოება. გავზარდოთ ერთმანეთში, თორემ ცოდვა განიხწნა, შეხედეთ ქართველ ადამიანს, რას ვცდილობ, დრო ძვირფასი, დრო სიკეთის ნაცვლად, ბოროტებას ყვებავთ, ჩვენ თითოეულმა ქართველმა უნდა დავიწყოს ჩვენი პენსიების ულამაზესი განზეულობა. აბსოლუტური განუკითხაობა ექიმებს, რომ გადაუხადონ, თვითონ ვეღარ გაიყოფენ მილიონებს, არ ვიცი ეს რატომ. გასაგებია პოზიცია. სათავიდან არის წყალი ამღრეული და ასე შემდეგ. რა არა უფასოდეს, არც არასოდეს დაწმინდავდება, მაგრამ რახნან ახალგაზრდა ბავშვებმაო. შემდეგ ეროვნული ხელისუფლება დევნილობაში მოქმედებს აღმასრულებელი ფრამასეს ლადო აფხაზი. ვინიცობა ერთ დღეს ერი ისე შეიკრება ერთიანი დროშის ქვეშ და გამოიყენებს იმ ერთადერთ ბერკეტს, რაც დაგვიტოვა ზვიარ გამსახურდიამ და ერი ჩადგება ეროვნული ხელისუფლების რიგებში. დიდი მადლობა ლადო აფხაზ. ინფორმაციულ, დიდი მადლობა რა თქმა უნდა, ინფორმაციულ ანტი დეზინფორმაციულ სამართლებრივ იდეოლოგიურ ბრძოლას, რომ ერთ დღეს დადგეს ფიზიკური შედეგი. ანა ამ წერს, თქვენ იმაზე ისაუბრეთ, ამ უბედურებიდან ჩვენი მთავრობის ჯიუტობა და ხალხის უპატივისმცემლობა გამოგვიყვანსო. არ ვიცი ეს რას ნიშნავს. ალექს ჯიქია წერს, მაფიოზებო თქვენი, არ ვიცი ვის აგინებს ხელისუფლებას თუ არ ვიცი. თუ ჩვენი მისამართით არის. და ასევე არის ვინმე მარსელ პროუსტ ფანი წერს გერმანულად. Wichten Sie zu Klaus Schwab und wichten Klaus Schwab zu Georgien. Wäre echt interessant, das von euch zu hören. Vielen Dank, dass es auch gibt. Da hat man auch kartulat gada gitarbunit, rogo zarmo gitgeniat, rogo pikro, rasgutznobs Klaus Schwab, isa kartulosan damo gide bulebashi, amas mom mimartas, batom Konstantines da Zacharias, albat ukrozilitadat Konstantines, მართლაც საინტერესო იქნებოდა ამის მოსმენა შენგან, ალბათ კონსტანტინეს მიმართავს. მადლობა, ეს საკმაოდ საინტერესო და ბევრის მომცემი იქნება. ჩვენთვისო ალბათ კონსტანტინე მოყვება თუ ვინ არის კლაუს შვაბი. მოკლედ ეს რამ ყოველას ვერ წავიკითხავ. ძალიან დიდი მადლობა. მაგრამ მე აქვე კიდევ ვიხელთებ დროს და მე მინდა მიმდინარე პრობლემებზეც თქვა ბატონო კონსტანტინე და ბატონო ზაქარია. გავრცელებული არის ინფორმაცია ინტერნეტ სივრცეში, რომ თითქოს ამირან გამყრელიძე გამოდის და ამბობს მასობრივ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, რომ დიდი ალბათობით ივლისიდან გადავალთო მასობრივ ვაქცინაციაზეო. ეს ერთი, რომელ ამ ინფორმაციამ გამოიწვია ხალხის ძალიან დიდი შეშფოთება, აღშფოთება, ისტერია და ასე შემდეგ. ამასთან დაკავშირებით, ჩვენ ვაქცინაციასთან დაკავშირებით, ჩვენ ქონდა უზარმაზარი გადაცემა, მართლა რომელმაც მოიცვა არა მარტო საქართველო, არამედ მსოფლიო თითქმის. ძალიან დიდი გამოხმაურება ხომ? ძალიან დიდი გამოხმაურება, შეგიძლიათ ესეც 14 მარტს გავიდა, თუ არ მეშლება თარიღი, შეგიძლიათ ნახოთ პეკატები ორზე, ვისაც არ გინახავთ, დანარჩენი უკვე თქვენ გადაწყვეტეთ. იქ ბევრი ძალიან მოცულობითი გადაცემა, ეს გადაცემა, ამ გადაცემის სტენოგრამა 29 მარტის გაზეთ ასავალ-დასავალში დაიბეჭდა, დიტო ჩუბინიძემ გამოაქვეყნა. მადლობა ამისთვის. მადლობა ასავალ-დასავალს, ბატონ დიტო ჩუბინიძემ ასავალ-დასავალის დირექციას.
რედაქციას ამისათვის და ეს სტენოგრამა მე-12 გვერდზე არის, ორი გვერდი აქვს დათმობილი ამ გაზეთის. ბატონი ზვიად ტომარაძე წერს, ირაკლი ღარიბაშვილმა დღეს განაცხადა, რომ სახელმწიფო ბალანსზე არსებული და ახლობით 3 მილიარდი ლარის ღირებულების ქონება მზად არის გასაყიდად. ანუ ქვეყნის დაქცევის გეგმა, რასაც თავისუფალი ბაზრის ეკონომიკა ქვია, ბჭყალებშია თავისუფალი ბაზარი და თქმა უნდა, და რაც ბენდუქიძემ დაიწყო, წარმატებით გრძელდება. რა თქმა უნდა, ილუზია იმისა, რომ ღარიბაშვილი რამე შეცვლიდა და ღია დაუპირისპირდებოდა მსოფლიო მაფიას არ მქონია, მაგრამ ასე უცებდა ასეთ მასშტაბებსაც არ ველოდი. ქოცნაცებს ერთი ბატონი ყავს და მათ ხელში საქართველოს წარმატება გამორიცხულია. მათი ორივეს გეგმა მომსახურე სახელმწიფოა და არა მწარმოებელი. სინგაპურიზაცია, რა თქმა უნდა, ერი სახელმწიფოს გარეშე, ამას ეს ბატონი ზვია ტომარაძე და ბუნებრივია ამასაც ძალიან ბევრი გამოხმაურება და კიდევ ძალიან ბევრი მიმდინარე აი ამ აცრილი ადამიანების, აი თქვა ცუდად გახდომაზე არის, ახლა ზოგი წერს, რომ ღუდუშაურის კლინიკაში მოათავსეს ეს ადამიანები, რომლებმაც გაიკეთეს აცრა და ძალიან ცუდად არიან. სულ ახლა ხანს კიდევ გავრცელდა, რომ რომელიღაცა კიდევ ერთ სამედიცინო პერსონალი, რომელიც აცრეს, არის ძალიან ცუდად და რომელიღაც კლინიკაში არის მოთავსებული. მე არ ვიცი ეს რამდენად სიმართლე არის. მოკლედ, შეგიძლიათ ნახოთ ის გადაცემაც ვაქცინას რომ ეხება. ქალბატონი თინა თოფურია, ქალბატონი თინა თინგოცაძე იყვნენ სტუმრად აკადემიკოსები მედიცინის, მედიცინის მეცნიერებათა დოქტორი და მედიცინის დოქტორი და ბატონი ზაქარი ასევე მედიცინის დოქტორი იყო გადაცემის წამყვანი და ეს კი კიდევ შეგახსენებთ, რომ არის გაგრძელება, მეორე გადაცემა არის იმ გაგრძელება იმ პირველი გადაცემისა, რომელსაც ჰქვია ქართული პოლიტიკური მაფიის ანატომია. მე დროებით დაგემშვიდობებით და მადლობა, მადლობა ჩვენს პროდიუსერს. ამასობაში რეკლამის დროს მოვიდა. რეკლამის დროს ნამდვილად არ მოვიდა, თუ ჩვენ ტელემაყურებელი ჩვენ გაგვიძლებს, რა თქმა უნდა, ძალიან ვრცელდა ამოწურავ ინფორმაციას მიიღებს მეორე ბლოკშიც. წესით 30 წელიწადი უძლებს სამხალსა. აფხაზეთიდან არიან შემოსულები. მადლობა ჩემს აფხაზებს, ჩემს საქართველოს ჩვენ სისხლსა და ხორცს. რა თქმა უნდა, ჩვენ სისხლსა და ხორცს დიდი მადლობა თქვენ და დიდი სიამოვნებით უსვენებთ ჩვენს მათ გასაგონათაც. მე ისეთ ნიუანსებს ვიტყვი, რომელიც მათთვის აუცილებელია და მათ ჯერ არ იციან ამის შესახებ. ჩვენ თემას შეეხება ზუსტად ეს, შეეხება ქართული პოლიტიკური მაფიის ანატომიას და შეეხება იმ პიროვნებას, ვისი სურათითაც დავიწყე მე პირველი ნაწილი, გახსოვთ ალბათ, ეს იყო ბატონი თენგიზ კიტოვანის და გადაღებული სურათი ივანენკოვთან და პატრიკეევთან ერთად და ეს უნდა იცოდნენ ჩვენ აფხაზმა მეგობრებმაც, რომ საქართველოს და ქართველ ხალხს არ დაუწყია აფხაზეთში ომი. დაიწყო კიტოვანმა და მას ამოფარებულმა რუსულმა სპეცსამსახურებმა. კი ბატონო, აი ეს არის ნამდვილი სიმართლე და რეალობა. ეს ისე ცნობისათვის იქ მონაწილეობდნენ, არა მარტო თავშივე უპასუხებ და მერე გადავალ, იმიტომ რომ თემასთან ძალიან ახლოს არის და ეს თემა ჩვენთვის ძალიან კარგად ცნობილია. იქ მონაწილეობდნენ ისეთი პირები და პიროვნებები, მაგალითად აფხაზეთში ქართული დესანტის გადმოსვლას ქართველები არ ხელმძღვანელობდნენ, ბატონო მაგას. ჩემო აფხაზო მეგობრებო და ძმებო, აი ამ ბანდის უკან, აი ამ ბანდიტების უკან იდგნენ ადამიანები რუსული სპეცსამსახურებიდან, რომლებიც პირდაპირ რომელმაც გვარები და სახელებიც არის მათი ცნობილი. დღეს ერთ-ერთი მათგანი, ვინც ამ გაგრის ოპერაციას ხელმძღვანელობდა, დღეს ცოცხალი არ არის. ეს იყო გრუს ყოფილი პოლკოვნიკი, რომელიც შემდგომში დიდი როლი ითამაშა ქართულ ისტებლიშმენტში, ასე თქვა, თავისი პოლიტიკური საცეცების გასაჩენად. ეს ჩემ აფხაზ მეგობრებს აი ეს პასუხი და ჯობია, რომ თქვენც დაიწყოთ საუბარი ღიად ამის შესახებ, თუ რა იყო აფხაზური მხარიდან და მაშინვე გავიგებთ, ვინაა ჩვენი საერთო მტერი. და აქედან გამომდინარე, და სიმბოლურია და გახსოვა ბატონ ზაქარია, რომ დღევანდელ დღეს ზუსტად როცა აფხაზებმაც და ოსებმაც მიცეს ხა საქართველოს დამოუკიდებლობას, ხო, დღევანდელ დღეს აი ესეთი გამოხმაურება არის აფხაზეთის აფხაზური მოსახლეობის მხრიდან და რუსეთის და ამ დროს რუსეთის ჩექმის ქვეშ არიან ერთისთავად. ეხლა მე ამ გადაცემის მეორე ნაწილს ასევე სურათით დავიწყებ.
ასევე სურათით, რომელიც ნათელყოფს ძალიან მარტივ ჭეშმარიტებას, თუ სწორად გაანალიზებენ, თუ ვინ არის ამ სურათზე წარმოსახული და რამდენად ახლოს არიან ისინი ერთმანეთთან, ხო, ადვილ დასკვნას გამოიტანენ, თუ რასთან გვაქვს დღეს საქმე საქართველოში. აი, მე განახებ სურათს, ალბათ ეს სურათი გადაცემაში შედგომ გაბოდიშით, რომ ეს არის ამოღებული იმიდან, რა ქვია, არქივიდან, ძველი არქივი. ამ სურათზე თქვენ ხედავთ სამ ძალიან გავლენიან, ასე ვთქვათ, სერიოზულ ფიგურას. თენგიზ კიტოვანი მარცხენა მხარეს, მარჯვენა მხარეს ზის ბატონი ბუბა კიკაბიძე და მათ უკან დგას ბატონი ლევან ვასაძე. ხედავთ თქვენ ამ სურათს? ამ სურათიდანაც ნათლად ჩანს ერთი რამ: ბატონი ბუბა კიკაბიძე, რომელიც დღეს ნაციონალური მოძრაობის, ასე ვთქვათ, პირველ სკრიპკას წარმოადგენდა ამ არჩევნებში და იმ არჩევნებზეა დღეს საუბარი, რომლის გაყალბებასაც ედავებიან ერთმანეთს და საერთოდ გაყალბებული როა მთელი არჩევნები და არალეგიტიმურია მოყოლებული გამსახურდიას ხელისუფლების დამხობის შემდეგ. აი აქედან ჩანს ყველაფერი ძალიან ნათლად და ძალიან მეტყველია ეს სურათი. უკან დგას პიროვნება, რომელიც დღეს ეროვნული ნიშნით, ეროვნული საფარით, ასე ვთქვათ, ხო, თავის პოზიციებს აფიქსირებს. რა სიტყვით, ბატონ ზაქარია, თქვენ არაერთხელ გითქვამთ, არაერთხელ გვისაუბრიათ, ჩვენ ძალიან ბერძენებს ზუსტად მაფიის გაგრძელება. ეს არის ის, რომ ზუსტად მაფიას აქვს ხელში, პოლიტიკურ მაფიას დღეს ხელისუფლება, რომ ამ ხალხთან საერთო არაფერი არ შეიძლება. როგორ შეიძლება ქართულმა ხალხმა აირჩიონ ეს პიროვნებები, ბატონ ზაქარია? როგორ შეიძლება ისინი მოიყვანონ ხელისუფლებაში და მათ დეკლარირებულად უბოძონ ძალაუფლება? ამაზეა საუბარი. მე მაინტერესებს თქვენ არაერთხელ გითხვა ფსევდოეროვნულ მოძრაობაზე, ქონია საუბარი და რაღაცას მოყვა ამაზე. ფსევდოეროვნული მოძრაობის აუცილებლობა ისევ საქართველოს მტერ სახელმწიფოების სპეცსამსახურებში წიფდებოდა და მწიფდება კიდევაც და ისახება. რატო? იმიტომ რომ დაახლოებით 2-3 წლის წინ, 3 წლის წინ, მე უკვე ვამბობდი, რომ დღეს დგება ისეთი სიტუაცია, ფაქტიურად არჩევნებზე ვეღარ მიყავთ ხალხი და აუცილებლად ეცდებიან ფსევდოეროვნული მოძრაობების სახალისებას საქართველოში, რომელიც საზღვარგარეთიდან დაფინანსდებიან. აი, ეს არის მთელი სასწაული და მაშინ ვამბობდი მე რამდენიმე ორგანიზაციასაც ვასახელებდი ფსევდოეროვნულს, ეს როგორც კი გამოჩნდა მარში წინაპლანზე, იმ წუთში ვთქვი, რომ ეს ფსევდოეროვნული მოძრაობა იქნება მეთქი. და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არსებობს ეს და შექმნეს, ჩამოაყალიბეს რისთვის, რომ ეროვნული სულისკვეთების ამომრჩეველი გაიწოვონ და ისევ ააცდინონ დამოუკიდებლობის ბაზე ფიქრს, ანუ იმ რელს ააცდინონ, რომელსაც მივყავართ იმ ფილმის არ იყოს ეკლესიამდე. ეს არ არის რაღაცა დიდი აღმოჩენა. ამას ველოდებოდით. ეს ხალხი მოქმედებენ, ეს ხალხი იმოსებიან მანტიით, რომელსაც საქართველოს ზე გულშემატკივრის მანტია ქვია და ისევ საქმე იქამდე მივა, რომ ბოლოს ხალხი ისევ მოტყუებული დარჩება. მთავარი ერთი რა არის? მე მოსახლეობას პირდაპირ ვეტყვი, ერთი ლაკმუსის ქაღალდი არსებობს მოძრაობის ნებისმიერი, რაც არ უნდა შეიქმნას აწი და ააწი, რაც შექმნილია მოძრაობის იდეოლოგიის ლაკმუსი. თუ ის მართლა ეროვნული მოძრაობა, პირველ რიგში ის ილაპარაკებს ხალხის ძალაუფლებას. და თუ ბედნიერ ცხოვრებაზე ლაპარაკობს რომელიმე მოძრაობა, რომელიც იძახის, რომ ეროვნული ვარ და მე რომ ვარ სათავეში, მე ვიცი საქართველოს, ავაყვავებ საქართველოს, ესე ვიზავ, ისე ვიზავ, ეგრე არ არის ჩემო კარგებო. დაანგრეულ და წაქსეულ საქართველოს ყველაზე მეტად რაც აკლია და რაც შირია, დათა თუთაშხიასი არ იყოს, შირია ხალხის ძალაუფლება. ხალხს მიეცით ძალაუფლება და შეპირდით და აუსრულეთ.
თუ მაგარი ბიჭები ხართ, თუ მაგარი მოძრაობები ხართ. შეჰპირდით და იბრძოლეთ ხალხის ძალაუფლებისთვის, რომ ხალხს ის, რაც მათ მათი ძალაუფლება და მათ აჩვენეს ერთხელ თავიანთი ძალაუფლება 1991 წლის 31 მარტს. ეს იყო ხალხის ძალაუფლების უზენაესი გამოვლინება, ყველამ ერთხმა თქვა, რომ ჩვენ გვინდა დამოუკიდებლობა და ხალხმა მანამ არ თქვა ეს. მანამდე არ ცუდად გავსახურდიას არ ვფიქრია დამოუკიდებლობის გამოცხადება. ხალხმა მოსთხოვა იმ თავრობას, რომელიც ხალხის სიტყვამ გადაწყვიტა ის, რომ ზუსტად განსახურდია მისმა რომელიც იყო ხალხის არჩეული, ხალხის ნება აღასრულა და ამიტომ დაისაჯა. რომ ხალხის ნება აღასრულა, ხალხი იყო მისთვის მთავარი. განდევნის შემდეგაც ნებისმიერ ინტერვიუს, თუ კი ვინმე საძლებდა ინტერვიუს საზღვარგარეთის ჟურნალისტებს, თუ გინდა რუსეთის, გინდა ფინეთის, ვისაც აძლევდა ინტერვიუს, ყველას ეუბნებოდა, რომ ხალხმა უნდა გადაწყვიტოს, მე წავიდე თუ არ წავიდე, ამ ხალხმა მე ამისჩია. დღეს საკმაოდ ის ძალიან ხშირად ხმარობდა სიტყვა ხალხს, სიტყვა ხალხის ძალაუფლებას, რის გამოც დაისაჯა. და დღეს ხალხს ვინც არ ახსენებს, დაიძახიან, რომ ხალხი თურმე წყაროა ხელისუფლების. წყარო არაფერს არ ნიშნავს. ზუსტად განსახურდიათვის ხალხი იყო ხელმწიფე და ის აღასრულებდა ამ ხელმწიფის ნებასურვილს, ბრძანებულებებს, ხალხმა უბრძანა მაშინდელ უზენაეს საბჭოს, რომ გამოცხადებულიყო დამოუკიდებლობა. ხალხმა თქვა ეს. თქვენ თქვით, ჩემო ძვირფასებო, მაგრამ უყურეთ რა მოხდა 95 წლიდან, მას შემდეგაც პრეზიდენტი განდევნეს და მერე მოკლეს, ანუ ხალხის ძალაუფლება დაამხეს პრეზიდენტის სიკვდილით და მოკვდინებით. მათ დაამხეს ხალხის ძალაუფლება, თქვენი ძალაუფლება დაამხეს და უყურეთ ძალიან მარტივად. მოგონილი პარლამენტით დამოუკიდებლობა უცბად გააქრეს და საქართველოს გამოაცხადეს საბჭოთა სოციალისტური რესპუბლიკის უფლება მონაცვლედ. რომ არ წავიკითხო, არ შემიძლია, აფხაზეთიდან წერენ. არ ვიცი ჩემს ნათქვამს როგორ გამიგებთ, მაგრამ მინდა ვთქვა, დღეს გამსახურდია არის და იქნება გმირი, ის მოდის თქვენი, ჩვენი мама, papi. აი ჩვენთვის არის დიდი გმირი, ლეგენდა ბატონი ზაქარია როჭიკაშვილი. თქვენ ვაიმე, თქვენ სიტყვა, თქვენი სიტყვა, თქვენი გულწრფელობა ვერც ერთი ადამიანის, ანუ თქვენ სიტყვასა და გულწრფელობასო ვერც ერთი ადამიანი ვერ შეეტრებაო. რენატა მალანია წერს, მადლობა დიდი, ძალიან დიდი მადლობა და აქვე რადგან ჩავერთე სულ ერთი წუთი მეტი არა, мама გურამი 82-ა იყო შემობძანებული და არ ვიცი კიდე არის თუ არა, ეხლა ვერ ვხედავ. მადლობა мамаო ყველაფრისთვის, რაც მან ჩვენი თანადგომისთვის გააკეთა. ჩვენ არც ვიცოდით, როდესაც რაღაცა ძალიან შეეცადნენ ჩვენს დისკრედიტაცია ჩვენი ტელევიზიის ასე შემდეგ, რაღაც უცნაური ორწამიანი ვიდეორგოლი რომ შექმნეს, მაგრამ ამით ვერ მოახდინეს, იმიტომ რომ мама გურა მოთხოზორიას გამოსვლამ ძალიან ბევრი რამ ქნა და სხვა საერთოდ ხალხის თანადგომა მადლობა ყველას, ვინც არ აყევით ასე დემაგოგიას და мама გურამ მოთხოზორია კიდევ ერთხელ მადლობა და იმ ტელევიზიას, რომელსაც ქვია ციცაკა ტივი, ძალიან დიდი მადლობა მხარდაჭერისთვის და მე აგერ ღია ეთერში შევთავაზებ, რომ მას თუ კი ექნება სურვილი ჩვენ ამ მის გადაცემებს აუცილებლად გავუშვებთ ხოლმე ჩვენი ტელევიზიის ეთერით და ამაზე ალბათ ბატონ არჩიკოს შემდეგ გავესაუბრებით. მადლობა ყველას. გავაგრძელოთ თემა, ეს ძალიან სწორი ანალიზია, რაც თქვენ ბრძანეთ ახლა. ეს არის აბსოლუტური რეალობა. ერთ-ორ სიტყვას დავამატებ ამასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ხალხს
აყარეს ძალაუფლება, ეს იმას ნიშნავდა, რომ ეს ძალაუფლება მოხდა ვიღაცის ხელში. ეს ძალაუფლება მოხდა, როგორც ჩვენ უყურებთ, 30 წელიწადია ერთი და იგივე ადამიანების ხელში. პარტიული მაფიის ხელში. ჩამოყალიბდნენ როგორც პოლიტიკური კასტა, პოლიტიკური ოჯახი, რომლებმაც, ასე ვთქვათ, შრომის წიგნაკები გახსნეს პარლამენტში და დღემდე პარლამენტის წევრები არიან და მას მიენტვიან და გესმით, ანუ უზურპირებული აქვთ ხელისუფლება. როგორც ამჟამად მყოფ ხელისუფლებაში მყოფ ძალას, ასევე იმ პოლიტიკურ ძალებს, ვინც ნახოთ ვინ არიან, ხო? ისინი ერთმანეთში, ასე ვთქვათ, არა, ერთმანეთში ასე ვთქვათ, გადადიან, გადმოდიან და ეს არაფრისათ ჯამში, საერთო სურათს არ წვის. ზოგიერთი ძახის ის ხელისუფლებაში მე ოპოზიციაში, თქვენ მამაცხოვრებულებო, ორივე ხელისუფლებაში ხართ, იმიტომ რომ ორივე ხელისუფლების ნაწილი ხართ. ხელისუფლება და ოპოზიცია საკანონმდებლო ხელისუფლების ნაწილია და ეს კარგად უნდა იცოდეს ყველამ. მით უმეტეს ამით აბრდნენ ხალხს და ხშირად ისე გულიათ, რომ მე ხელისუფლებაში რომ არის გარკვეული ძალა, მხოლოდ მას ეკისრება პასუხისმგებლობა და არავითარ შემთხვევაში ოპოზიციას, რომელიც ასევე ხელისუფლების ნაწილს უნდა წარმოადგენდეს. მე მინდა ჩვენი დასავლელი კოლეგების მისამართთაც თქვა ერთი რამ, ელაპარაკეთ ქართველ ხალხს და არა ამ პოლიტიკურ მაფიოზებს. მინდა გითხრათ, ქართველ ხალხს თუ გინდათ ჩვენ ქართველმა ხალხმა გადავწყვიტეთ, რომ ჩვენ გვინდა ევროპა, ჩვენ გვინდა პროევროპული, ასე ვთქვათ, განვითარება, გვინდა ევროპული განათლება, გვინდა ევროპულ ცივილიზაციასთან ვიყოთ კონტაქტში, იმიტომ რომ ჩვენ ეს გვეკუთვნის იქიდან გამომდინარე, რომ ჩვენ ვიყავით ფორფოსტი, ფორფოსტი და მუდმივი მუდმივი დამცველები ვიყავით აღმოსავლეთის მხრიდან მთელი ევროპის. რაც შეეხება აი ამ უშუალოდ დაუბრუნდებიან პოლიტიკური მაფიის დღევანდელ 30 წლიანი პოლიტიკური კასტა ჩამოყალიბებული მაფიის შტოებს. მე განახეთ წერან სურათი, ხო? ძალიან ნიშანდობლივია ეს სურათი. იმიტომ რომ იმ ადამიანებმა, ვინც დაამხო ზვიად გამსახურდია, იმასთან სურათს არ უნდა იღებდე. ვინც ასე ვთქვათ დაამხო და ხარს უჭერდა თენგიზ კიტოვანს, ის ადამიანის ის პირველი ნომერი არ უნდა ყავდეს. მაგრამ ეს რატომ ხდება? იმიტომ ხდება, რომ ჩვენ პირველი გადაცემა თუ ყურადღებით უყურა ჩვენმა ტელემაყურებელმა, პირველ გადაცემაში ჩვენ თუ თქვით, რომ კრიმინალური მაფიის ბოსებზე გავამახვილეთ ყურადღება, მაგრამ უნდა ვიცოდეთ ერთი თემაც, რომელიც ძალზედ მნიშვნელოვანია. კრიმინალური მაფიის უკან მათ საცეცებს თუ გავყვებით, მივალთ საბოლოო ჯამში ჩვენ ჩრდილოელ მეზობელთან და რატომ? მე აქ მაქვს ერთი ძველი პუბლიკაცია ასევე, ძალიან საინტერესო. ეს არის ლევან ვასაძისა და ასლან აბაშიძის საიდუმლო შეხვედრა რუსი განგსტერის აგარაკზე. საუბარია გარი ლუჩანსკიზე. გარი ლუჩანსკი გახლავთ ამერიკის შეერთებულ შტატებში ადრე მოღვაწე, გაქცეული, ასე ვთქვათ, ემიგრანტი. გარი ლუჩანსკი გახლავთ ემიგრანტი, რომლის სახშიც ფაქტიურად ეს შეხვედრა შედგა და იქ საუბარი იყო, ეს არის 2006 წელი. ებრაელონებისა, ეს გარი ლუჩანსკი. გარი ლუჩანსკი ებრაელია, ნუ რაზეა საუბარი, სანქტ-პეტერბურგში, მერე ის ჩამოვიდა სანქტ-პეტერბურგში და როდესაც დაიწყო იმაში 90-იან წლებში სანქტ-პეტერბურგული მაფიის აღზევება, ზუსტად აი მისი საწყისებიდან წამოვიდა ეს ყველაფერი, გესმით? მერე მოყვა იმას ის პუტინის მაფია, იმას ჩამოყალიბება და ასე შემდეგ, სპეცსამსახურების და ასე შემდეგ, ხო? ეხლა უყურეთ რა ხდება. როდესაც შენი პოლიტიკური ელიტის, ასე ვთქვათ, ყოფილი იქნება ეს თუ დღევანდელი ხელმძღვანელი, აქვს ესეთი კონტაქტები, ასეთი წარმომავლობის, მე ბიზნეს სექტორში გადაინაცვლეს, ასე ვთქვათ, ბიზნესმენებად მოგვევლინენ, მაგრამ სინამდვილეში რა ხდება, იცით? აი ამ ბიზნესში წასული ეს კვალიც საბოლოო ჯამში ჩვენთან ქართული მაფია არ არსებობს როგორც ასეთი. მე კი ეს მოყვანილია ქართული პოლიტიკურ მაფიაზე მქონდა, პოლიტიკურ კასტაზე, მაგრამ მის ხელმძღვანელებზე, დიდ ბოსებზე მაგ საუბარი, ხო? ისინი დამოკიდებული არიან, ხელის ბიჭები არიან ელემენტარულად და იმ სივრცეზე არიან დამოკიდებული, რასაც დიდი რუსული სივრცე ქვია, გესმით? დიახ. ამიტომ არის რომ ჩვენ საუბრობთ რა რაზე? საუბრობთ იმაზე, რომ მაფიას აქვს ზუსტად მითვისებული ის ხელისუფლება,
იმიტომ რომ მას ხელისუფლების მითვისება ჭირდებოდა და ჭირდება იმისათვის, რომ ადვილად აი ამ სამოქმედო არეალში, სადაც ვრცელდება ჩვენი ხელისუფლება, მოახდინონ ოპერირება. გესმით რა შეასაკუთრებს? როგორ რაზეა საუბარი? როდესაც ჩვენ საუბრობდით იარაღის მაფიაზე და როდესაც ჩვენ წინა ასე ვთქვათ გადაცემები უძღვენით ამას, ჩვენ ვახსენეთ, რომ ყოფილი საბჭოთა კავშირის ტერიტორიაზე ძირითადად 7 ბარონი იყო, რომელიც თან ყველა ებრაული წარმოშობის მინდა გითხრა მათ შორის. იქ იყო რაბინოვიჩი, მოგილევიჩი, გურინოვიჩი და კიდე ბევრია, მინინი და კიდე ანდერსენი ვიღაცა, რომელიც დავიდო ანდერსენიო თუ რაღაც ამ დაგვარი, კიდე ბუტი და კიდე ცნობილი პიროვნება და პიროვნებათა ჯგუფები, რომლებიც აი ამ ასე ვთქვათ სანქტ-პეტერბურგული მაფიის საწყისებზე აღმოცენდნენ. გესმით? რომელმაც ჩაიგდეს მთლიანად მთელი ძალაუფლება და ხელი. ჩვენ ვახსენეთ ასევე ძალიან საინტერესო დეტალები, იმიტომ რომ თენგიზ კიტოვანი თვილად არ იყო დაკავშირებული იქ სამხედროებთან. გესმით? რუსულ სამხედროებთან. რა თქმა უნდა, იარაღს იქედან იღებდა. ეხლა უყურეთ საქართველოს ტერიტორია, არა მარტო საქართველოს ტერიტორიაზე, არამედ ამიერკავკასიის სამხედრო ოლქში ძალიან დიდი რაოდენობით იყო, 1500-მდე და შეიძლება ცოტა მეტიც კიდე. ხა ზუსტი მონაცემი მე ვთხოვ ალბათონ ქეთევანს გამოაქვეყნოს ის რუკა, მე მოგეცით თქვენი განლაგება ამიერკავკასიის სად რამდენი ნაწილი იყო და რამდენი ადამიანი. 250,000 ჯარისკაცი იყო გაბნეული და ძალიან ბევრი აეროპორტი, 4-5 აეროპორტი იყო, უამრავი საწყობები იყო. გახსოვთ მათ ცნობილი თბილისში არსენალის საწყობი და არა მარტო ესეთი იყო, გიუმში იყო, ლენაკანში, ლენაკანი ერქვა ადრე, ხო, აზერბაიჯანში, აზერბაიჯანის ტერიტორიაზე. უნდა ითქვას, ბატონო ზაქარია, მე სამხრეთ კონდაზურაში მუშაობის პერიოდში, ხო, საკმაოდ მქონდა შესწავლილი ზუსტად ეს თემატიკა, იყო ჩემი მიმართულება და საკმაოდ კარგად ვიცოდი, ერთი ტყვია არ გასულა საქართველოდან რუსეთში. ერთი სამხედრო ტექნიკა არ გაუყვანიათ აქედან. ყველა იყო გაყიდული მესამე და მეოთხე ქვეყნებში. ანუ ის კლანი, რომელიც შემდგომ პერიოდში იგივე ჩვენ საუბრობდით წინა გადაცემებში ზუსტად მიხეილ სააკაშვილის და შევარნაძის ეპოქაში დაწყებულ აი ამ გადაბარებას. იცვლებოდა ხელისუფლება და მიდიოდა გადაბარება, ასე ვთქვათ, აი ამ სქემების ერთმანეთისადმი. გესმით? და ჩვენ ვეძებთ, რატო არ დაძება აი ამ ადამიანების დაჟა. იცით, როგორ უნდა მოხდეს? არის ესეთი კლიშე გამეფებული: მაფია, რუსულად ვიტყვი და მე ქართულად თარგმნოთ, რა რუსულად კარგად ჭრეს. იმიტომ რომ ესეც მათი დანერგილის არა, მაფიუ невозможно уничтожить. Его можно лишь только возглавить. აი ამის დამკვიდრება ხდებოდა წლების განმავლობაში. მათ შორის კრიმინალურ სამყაროშიც, მათ შორის ძალოვან უწყედში. და ზუსტად იმ პერიოდიდან, როდესაც პოლიტიკას საქართველოში დაერქვა ბინძური საქმე. ბინძური საქმე, დიახ, ზუსტად თვითონვე ეძახდნენ ამ. აი ამ პერიოდიდან ზუსტად აი ამას დაერქვა ეს სახელი. აი მაფიონი როგორ თუ სახელმწიფო და ეს იმისთვის კეთდებოდა, რომ თვითონ სახელმწიფო ექციათ მაფიად. გესმით? რა თქმა უნდა. რა და ამისთვის მათ ჭირდებოდა ზუსტად ის, რაც მიიღეს, ანუ ხელისუფლება, ანუ ხალხი უნდა ყოფილიყო აბსოლუტურად ძალააყრილი. და რა გააკეთეს? გააკეთეს პირველი რიგში ძალააყრილი მექანიზმი, მოუსპეს. ამოიღეს კონსტიტუციიდან 74 მუხლის მეორე ნაწილი, რითიც რეფერენდუმის გზით შესაძლებელი იყო პარლამენტის მიერ მიღებული 4 წელი, შენს მიერ არჩეული 4 წლით პარლამენტის მიერ მიღებული კანონის გადასინჯვა. გესმით? წარმოგიდგენიათ უბრალოდ. ესე იგი, ჩვენ საუბრობთ ძალაუფლების დაბრუნებაზე, ხო? საუბრობთ ამავე დროს იმ პირობებზე, რაც ამას ხელს უშლის. ანუ ჩვენ პოლიტიკური ბრძოლა ვის უნდა ვებრძოლო, მითხარით, როცა პოლიტიკოსებს თავის ხელში არ აქვს სადავეები. ისინი დამოუკიდებელ პოლიტიკას ვერ ეწევიან, ვერ ავინ, ხო? იძულებული არიან, მიბმული არიან. და ზუსტად ეს არის, წეღარას თქვი ბატონო კონსტანტინე. ზუსტად ეს არის. ხალხს ებრძოლნენ. ხალხს მოუგეს და არა ზვიად გამსახურდიას მთავრობა. სათხავდა ზვიად გამსახურდიას მთავრობა. ის ხალხის მთავრობა იყო, ხალხმა აირჩია იმ ხალხიდან, ვინც ყავდა. ეს არაპატიეს ზუსტად. ხალხს და ხალხს წაართვეს არჩევანის უფლება.
იმ თავითვე. იმიტომ რომ ხალხმა გააკეთა არჩევანი 91 წლის 31 მარტს, რომ მინდა ვიყო დამოუკიდებელი. მიიღო ამან მან დამოუკიდებლობა თავისი არჩეული მთავრობის მიერ. და ზუსტად რამდენიმე თვეში ამ ხალხს წაართვეს ის დამოუკიდებლობა. რა თქმა უნდა. ამ ხალხს მოუკლეს თავისი არჩეული პრეზიდენტი. მექანიზმებიც გამოაცალეს ხელი. კონსტიტუციური მექანიზმები გამოაცალეს ხელი. იმპერატიული ნორმა მოუწესდეს. ხოლო მეორედ კიდე არ მოუნდეთ იგივეს გაკეთება, აბა რა? რა თქმა უნდა. გასაგებია, ესე იგი, ჩვენ ფაქტიურად მივდივართ ახლა იქამდე, სად არის მთავარი პრობლემა დღეს საქართველოსთვის, ხო? და ჩვენ დამოუკიდებლად თუ გვინდა რომ ნამდვილად ვიქცეთ ერად, ნამდვილად ვიქცეთ დამოუკიდებლად, ნამდვილად ვიქცეთ თავისუფალ ერად, ხო? პრინციპში უნდა ბრძოლა გამოუცხადოთ რა, ისეცი? ბრძოლას უნდა გამოუცხადოთ იმ მაფიოზურ კლანურ დაჯგუფებას. ის ხალხს ართმევს ძალაუფლებას. მაგრამ ეს ბრძოლა მარტო ამაზე არ გადის, მე კიდე უსვავ ხას რა. ამათი მართველი ბოსები ზიან რუსეთში, ესმით, ზოგი რუსეთში, ზოგი შეიძლება ესპანეთში, ზოგი გაბნეული არიან, ხო? ზოგი ამერიკაში. მახსოვს ესეთი რამე, გახსოვთ თქვენ შაქრო კალაშოვის დაკავების ამბავი 2006 წელს იმაში რა. ესპანეთში რო დაიწყეს. არა, დუბაიში დააპატიმრეს. ესპანეთში ხო დაიწყეს. ესპანელმა სამართალდამცავმა გადაიყვანეს ესპანეთში და რის შემდეგ მოხდა, იცით ეს? გაქცეული ლიტვინენკოს მიერ მიცემული ჩვენების საფუძველზე, რომელიც მან მისცა იმას რა ქვია, სკოტლანდიარდს. და მან თქვა ესეთი ფრაზა, რომ კრიმინალური სამყარო, რომელიც მოქმედებდა ფაქტიურად რუსეთში და შემდგომ იქცენ ისინი ჩამოცილდნენ ახლა რა, კანონიერი აი ქურდების ინსტიტუტი და ის გარდაქმნეს ეს საერთოდ და იწოდნენ ბიზნესმენებად. კრიმინალური სამყაროს უკან სპეცსამსახური რომ არ მდგარიყო, ისინი ვერ მიაღწევდნენ. ვერ მიაღწევდნენ. ანუ ისინი ვერ შეაღწევდნენ სახელმწიფოში. აი ეს არის მთავარი. ამის მაგალითი საქართველოში გადმოვიდეთ. დაუბრუნდეთ იმ პერიოდში, როდესაც შევარნაძის პერიოდი ქვია. როდესაც ჩეჩნეთის პირველი და მეორე, ასე ვთქვათ, ომი მიმდინარეობდა საქართველოში. აი ამ დროს ყველამ ძალიან კარგად იცის, რომ წამოვიდა დიდი არაბული, ასე ვთქვათ, მოხალისეების რაოდენობა და ეს არაბული მოხალისეები საქართველოს ტერიტორიის გავლით შედიოდნენ ჩეჩნეთში. კი ბატონო. ან საქართველოს ტერიტორიაზე აკეთებენ ბანაკებს. ბანაკებს და წვდნენ ხალხს. მე მინდა ახლა ჩამოვთვალო იმ ადამიანების გვარები და სახელები და რომ ეს პირველად არის, ექსკლუზივია, მინდა გითხრათ. ამის შესახებ ფართო საზოგადოება მარის. 11 ასეთი ამირა, ყოფილი ამირა და არაბული წარმოშობის შეიხები, და ასე ვთქვათ, არაკანონიერი საქმიანობით დაკავებული ადამიანები, რომლებმაც გააძლიერეს ვაჰაბიტური მოძრაობა და შეიტანეს ჩეჩნეთში ვაჰაბიზმი, რომლებმაც ვაჰაბიზმი შემოიტანეს საქართველოში, გესმით? აი ამ ადამიანების გვარებს და სახელებს ვუთხრი ახლა ეს. ხატაბი ცნობილი, იცით? რაც დაემართა ისიც ვიცით. ამჟეთი აბუ ხავსი, პაკისტანელი ალი, რომელიც შემდგომ აღმოჩნდა მიხუთის აგენტი. აბდულა ავსტრიისკი, ეგრეთ წოდებული. აბდურახმანი. სეიფ ისლამი, ალ-ქაიდას ერთ-ერთი დამფუძნებელი. ხასუსვამ, ალ-ქაიდას ერთ-ერთი დამფუძნებელი. აბუ საიდი, იგივე მაროკო კლიჩკით. აბდულ კადარი, იგივე ფრანსუზი კლიჩკით. ვინმე მოღოლი. აბდულ მალიკი, აბუ ხუსეიფა. აი ეს პიროვნებები, ეს პირთა ჯგუფი, გესმით, წლების განმავლობაში რომ არ ყოფილიყო ხელშეწყობა იგივე საქართველოს სპეცსამსახურების მხრიდან, გესმით რა შეასახა? რა თქმა უნდა. მე საკმაოდ კარგად ვიცი ეს რა, როგორ ხდებოდა და რაც ხდებოდა.
იმიტომ რომ მეორე ის ადამიანები, ვინც ამაში გარეული იყვნენ, ხო, აღმოჩნდნენ ხელისუფლებას. ძალიან დიდ თანამდებობებზე, მინდა გითხრათ, რა, ძალიან დიდ თანამდებობებზე იგივე სპეცსამსახურებში. და დღეს ისინი ფლობენ ბიზნესებს საქართველოში, სერიოზულ ბიზნესებს, ვინც ამათან კონტაქტში იყო სპეცსამსახურებიდან. გესმით? და ისევ და ისევ არაბებს უწყობენ ხელს, რომ საქართველო უკვე იყიდო. კიდევ ჩვენს ტელემაყურებელს ექსკლუზიურად ვანახებ ერთ სურათს. ეს არის მიხეილ სააკაშვილის ვიზიტი ემირატებში. აქ თქვენ ხედავთ სამ იმას მაღალი თანამდებობის პირს, მათ შორის შეიხს ბინ ზაიდს, ადან ჰაშოგს, არაბ მილიარდელს და მუჰამედ ბინ ზაიდს. ეს ოჯახი, რომელიც დღეს გახლავთ შეიხი იმისი, რა ქვია, ემირატების, ეს ოჯახი მთლიანად, ხო? აი აქედან დაიწყო, ეს ხდება ომის შემდგომ პერიოდშიც, მანამდენაც იყო ესეთი ვიზიტები, მაგრამ ომის შემდგომ. ეს რომელი წელია? ეს 2009 წელს. აა, უკვე 2008 წელს ომი მომხდარია. კი ბატონო. აი ამ შეხვედრების შემდეგ მანამდე იყო რაკინი შემოვიდა საქართველოში, რაკინის უკან ადანხაშო იდგა, რაკინ კორპორეიშენზე მაგ საუბარი, ხო? და ბევრი. მანამ მაშინ დაიწყეს მიწების ყიდვა თბილისის გარშემო. რატომ თბილისის გარშემო? არაბი ჩემზე კარგად იცით ის ისტორია და მათ თბილისი დღესაც არაბული ქალაქი გორია, ხო? ხო ესეა. და დღეს ახლა ჩვენა პროდიუსერმა გითხრა, რომ იგივე ისა რა ქვია, ღარიბაშვილს გამოუცხადებია თავობის ხელმძღვანელს, რომ 3 მილიარდი ქონების სადღა აქვს საქართველოს 3 მილიარდი სახელმწიფო იმაში ალბათ მიწებზეა მიწებზეა ალბათ საუბარი თორე სხვა სადღა რა ხელი მაინტერესებს აი ამასთან ყველაფერთან ერთად ის რაც მე თქვი და რასაც ახლა საქმე იმაშია რომ რა კომენტარს გააკეთებთ ამას საქმე იმაშია რომ საქართველოს ახლა როგორ არის იცით საქმე ბატონ კონსტანტინე როდესაც დამყრობელი დაიფხოს რაღაცა ქვეყანას მე ეს ზოგადად იპასუხებ და თვითონ მიხვდება ჩვენი მაყურებელი რას საუბრობ. როდესაც დაიფხრობს ქვეყანას. მან ხომ იცის რომ ეს მუდმივად არ აქვს დაფხრობილი. მან ხომ იცის რომ როცა იქნება ყველა ქვეყანა თავისუფლდება და ესაც გათავისუფლდება. უბრალოდ მას ყოველთვის ეჩქარება დაფხრობელს რაც შეიძლება, რაც შეიძლება ჩქარა ნახოს სარგებელი. და ჩქარა როგორ უნდა ნახოს სარგებელი? ქვეყნის აღშენებლობით? არა. ქვეყნის ქონების დანიავებით. რაც შეეხება არაბების შემოსვლას საქართველოში, მანამ არაბები შემოვიდოდნენ. ზუსტად იმ პერიოდს ემთხვევა თურქების ნელ-ნელა შემოსვლა. ზუსტად იმ პერიოდს ემთხვევა ირანელების შემოსვლა, დაწყება ირანელების შემოსვლის, ჩინელების შემოსვლის. 37000 კაცისათვის საქართველოს 38000 ადამიანისთვის მოქალაქეობის მიცემა. მოქალაქეობის მინიჭება. მე ავასინათაც ხავდა ერთი პაციენტი თურქი, რომელსაც უთხარი დაზღვევა ხომ არა გაქმეთკი და ჯერ არ ამაქვს საქართველოს მოქალაქეობა. გამიგეთ მის თან ვინც ახლდა, ჯერ არა აქვს მოქალაქეობა და გესმით რაზეა საუბარი? საქმე იმაშია, შემოკარგებო რომ ჩვენ ამასთანავე მე ერთ გადაცემაში ისიც ვთქვი, თქვენ თუ აკვირდებით რომ აღმოსავლეთ საქართველოში ნაკლებ ქონებას იძენს თურქეთი, სამაგიეროდ ირანი დასავლეთ საქართველოში ფაქტიურად კონდას არის თბილისში და ქართლში. ხო. რატო? იმიტომ რომ თურქეთსა და ირანს შორის არსებობს ჰამასის 300-ლიანი ხელშეკრულება, რომელიც მუდმივია, რომელიც მოქმედებაშია და ის ამ ჰამასის ხელშეკრულებით 300 წლის წინ აქვს გაყოფილი თურქეთს და ირანს, საქართველოს აღმოსავლეთ საქართველოს ირანის პროტექტორატი იყო და ამ ხელშეკრულებას ისინი პატივს ცემენ და იციან რომ ირანელმა თუ დასავლეთ საქართველოში
რიკოც სიკეთი იყიდა რაღაცა, უკმაყოფილება შეიძლება გამოიწვიოს თურქეთის სახელმწიფოსი. და ეს მათთვის შეიძლება საბაბი გახდეს ერთმანეთთან ჩხუბის. გესმით რაზეა საუბარი? საქართველოს ტერიტორიას ისი ანიავებენ, როგორც არაფერი. კარგი, არაბები არაბები, მაგრამ ის რატო გვავიწყდება ზუსტად ეხლა ხანს, ცოტა ხნის წინ, რომ როგორ მიჩუმად და უცბად ატყდა ერთი ამბავი ამ დავით გარეჯის ტერიტორიის თემაზე და გაჩუმდა სულ ყველა. არც ხელისუფლება არაფერს ხმას იღებს, არც არავინ აღარ იღებს. Всё, დამთავრდა. დამთავრდა ამას საუბარი, ისინი გამოუშვეს ტელევიზორს. ამ აჟიოტაჟის და ალიაქოთის აზრი ერთადერთი აღმოჩნდა ბოლოს, რომ მელაშვილს ათქმევინეს პირდაპირ ეთერში, რომ არ არის თქვენიო. გესმით? და მას შემდეგ აი არ არისო თქვენიო, რო გეუბნება მაგის რამდენიმე კვირის შემდგომ მე ჩავწერე გადაცემა და პირდაპირ ვაჩვენე, რომ მელაშვილს რას დავებით. რაიცის მელაშვილმა? მელაშვილი აცხადებს თავისი პრეზიდენტის გადაწყვეტილებას, რომელსაც დაავალა 2007 წელს, რომ თურმე მიუწვიდა შეთანხმებულა ნილხამ ალიევი და სააკაშვილი, რომ მათი სამუშაო ჯგუფები საზღვრის შესახებ ერთმანეთს უახლოეს მომავალში უნდა შეხვდნენ და საზღვარმა ისე უნდა გაიაროს სააკაშვილის ინტერვიუა. ისე უნდა გაიაროს, რომ თურმე უნდა სტრატეგიული სიმაღლეები, რომელიც ასე ძალიან სჭირდება თავისი სტრატეგიული მნიშვნელობისთვის აზერბაიჯანს, უნდა დარჩეს აზერბაიჯანის მხარეს. რას ქვია უნდა დარჩეს? ამიტომ ჩემო ძვირფასებო, ჩემო მეგობრებო, საქართველო განსაცდელში აღარ არის უკვე. საქართველო უკვე განიცადა. უკვე განიცადა და დროა გონს მოეგოთ და დროა გონს მოეგოს ქართველიერი. დაიწყოს თავისი საკუთრების დაცვა პირველ რიგში. ქართველმა კაცმა უნდა დაიცვას თავისი უფლებები. და მას უფლება აქვს, რომ თავის ქვეყანაში იყოს ბატონ პატრონი. ქართველ ხალხს უფლება აქვს, რომ მას ქონდეს თავის ქვეყანაში ძალაუფლება. ჩვენს დღევანდელ გადაცემაში ძალიან ხშირად იქნება აი ამ ძალაუფლებაზე ლაპარაკი და შემდგომ გადაცემებში ძალიან ხშირად იქნება ამაზე ლაპარაკი, იმიტომ რომ დროა, რომ ქართველი ხალხი გამოერკვეს, ის მიხვდეს, რომ მას ძალაუფლება წართმეული აქვს. ჩვენ უნდა ვიბრძოლოთ ჩვენი ძალაუფლების აღდგენისათვის და იმ მექანიზმების დამკვირვებლისათვის, რომელიც უზრუნველყოფს უკვე საქართველოს დამოუკიდებლობას. თუ შეიძლება ჩაგერთვებით, უნდა წავიკითხო კომენტარები. ვიკა ვიკი წერს: ეროვნული ხელისუფალი სხვა გზა არ არსებობს. გალბატონი ლია ქალდანი: ეროვნული ხელისუფლების აღდგენა აუცილებელია, სხვა გზა არ არსებობს, თორემ განწირულები ვარ. მადლობა თქვენ კომენტარებზე. მე მინდა კომენტარებზე გავაკეთო. ეროვნულ მაპატიეთ ბატონ კონსტანტინე, ეროვნულ ხელისუფლებას ვერავინ ვერ აღადგენს, უნდა აღადგინოს ხალხის ძალაუფლება. ხალხმა უნდა დაიბრუნოს ძალაუფლება და შემდგომ ვინც არ უნდა აირჩიოს, როგორი კაციც არ უნდა აირჩიოს, ის ვერ იქნება ეროვნული? კუდით ქვას ასროლინებს ძალაუფლების მქონე ხალხი. აბსოლუტურად. და ეს არის წამალი ზუსტად იმ მაფიოზური კლანისაგან. რა თქმა უნდა. წამალი ზუსტად. თავმოყარეობაა დასაბრუნებელი. რუსეთისა და სხვა ქვეყნების სპეცსამსახურების გავლენისაგან საქართველოს განთავისუფლებისა. მხოლოდ ეს არის გზა. და სწორედ აი ეს არის მთავარი. მე ხლა მინდა ქალბატონმა ქეთევანმა კომენტარი მოგვასმენინა კлауს შვაბზე, მინდა ერთი ორი სიტყვა თქვა. ეს არის ადამიანი, რომელმაც დააარსა დაოსის ეკონომიკური ფორუმი. ეს არის ადამიანი, რომელიც ფაქტიურად არ არის მომხრე ჩtildeოვანი ეკონომიკისა,
და სწორად სახელმწიფოებს შორის ეს მეთაურების თათბირი და ყოველწლიური თათბირი, რომელიც იმართება, ზუსტად ამაზე მიუთითებს და ამათი განსახილვების იქ უსაფრთხოების საკითხების განიხილება სხვადასხვა და ჩრდილოვანი ეკონომიკისა. როგორია ჩვენი დამოკიდებულება? ძალიან კაი უნდა იყოს ჩვენი დამოკიდებულება, იმიტომ რომ თუ მაგალითად ისინი ნამდვილად და ჭეშმარიტად ებრძვიან ჩრდილოვან ეკონომიკას, სწორედ ის თემა, რაზედაც ახლა ჩვენ ვსაუბრობთ, არის ჩრდილოვანი ეკონომიკის ნაწილი. რატომ არის საქართველო ესეთ გაუბედურებულ მდგომარეობაში? იმიტომ რომ ზუსტად ჩართულია ესეთ სქემაში, გესმით? იმიტომ რომ ეს გადანაწილებული, აი როგორ არის აწყობილი მაფიის სტრუქტურა, ყველასთვის ძალიან კარგად ცნობილია, ხო? მაფიას ხავს თავისი, ასე ვთქვათ, ბოსი, ხო? ბოსის ქვემოთ არის გენერალი თავისი, ხო? გენერალს ხავს თავის ლეიტენანტები, იმას ხავს თავის ჯარისკაცები და ასე შემდეგ, ხო? ეს პრინციპი, რომელიც ემყარება ომერტას და ვენდეტას, ხო, ჩვეულებრივი პრინციპები, მაგრამ განსხვავებით იტალიური და სიცილიური მაფიისა, ხო, მაფია საკაიმაში, რა ქვია, პოსტსაბჭოთა სივრცეში წარმოიშვა ზუსტად სპეცსამსახურების ხელშეწყობისა და სპეცსამსახურების, ასე ვთქვათ, სახელმწიფოს მიერ. ზუსტად იმიტომ არის ასეთ ძლიერი რუსული მაფია ყველგან მსოფლიოში, ხო? იმიტომ რომ მათ ზურგს უმაგრებს ყოველთვის სპეცსამსახური და სპეცნარიშკენის ყველა განსხვავება. ყველა ტერორისტული ორგანიზაცია, ყველა ტერორისტული ორგანიზაცია წახალისებული არის ხელისუფლებების სპეცსამსახურებებით. ყველა. ყველა. აი ალ-ქაიდა ის წახალისებული იყო. ხო, მაგრამ მე ვიძახი წარმოშობას. მის ასე ვთქვათ მთავარი სქემებიც იყო დაალაგებული ჩვეულებრივად. და ეს სქემები მოქმედი იყო, რავიც მე სანამ შეხება მქონდა ამ თემატიკასთან და ვიცოდი ამის შესახებ, ხო, რაღაც შეიძლება იმათ. ეხლა და აბსოლუტური სიზუსტით ჩემილია ვილაპარაკო. 1991-92 წლებში საქართველოს დამოუკიდებლობას ვინც ებრძოდნენ ის ტერორისტული ორგანიზაციები არის, ხო? რა თქმა უნდა, ისინი იყო საშუალება იმისათვის, რომ ზუსტად ეს მაფიოზურ კლანური სისტემა მოსულიყო და მაფი ტერორისტულმა ორგანიზაციებმა შეადგინეს შევარნაძის პირველი პარლამენტი, ხალხო. რა თქმა უნდა. და აბა რა იქნება ეს? მაფია იქნება, აბა რა იქნება? მე მინდა კიდევ ერთი კომენტარი წავიწყო. მგელკაც მერეველი წერს, დროა ერი აღსდეს ტირანთა და ყველა უკანონო 30-წლიანი მართველის მოცილების. ერთმა უნდა დაიბრუნოს კუთვნილი მიწები და ყველა უფლებები. თქვა უნდა. პირველ რიგში ძალა უფლება. და მე მინდა მოუწოდო ასევე დავამთავრებ შვაბზე საუბარს და მოუწოდე ბატონ შვაბს გამოიყენოს თავისი ბერკეტები იმისათვის, რომ საქართველოში ერთხელ და სამუდამოდ ეს ჩრდილოვანი ეკონომიკის ეს თურმე საშუალებები და ეს გააჩნია, დაეხმაროს ქართულ ხალხს. ზუსტად აი ამაზეა საუბარი. იმიტომ რომ საბოლოო ჯამში ისე გამოვიდა, რომ ამ რუსული რუსულ ქართული უპროსორეთ რა და რუსული პატრონაჟის ყოფი ქართული პოლიტიკური მაფიის ქვეშ, აღმოჩნდა ისე, რომ მთელი ეკონომიკური ობიექტები აღმოჩნდა მათ ხელში. გასპრომის მილერის ხელში აღმოჩნდა გასპრომის, ანუ მილერის ხელმძღვანელობით ენერგეტიკული სექტორი საქართველოში, ხო? როსნეფტის ხელში აღმოჩნდა ფოთის პორტი და კომუნიკაციები და ნავთობის ბიზნესი საქართველოში, ხო? ვიტიბი ბანკის კოსტინის ხელში აღმოჩნდა ფინანსური აქტივები და თითქმის საქართველოში მოქმედი რამოდენიმე ბანკის გარდა ყოველას რუსული, ასე ვთქვათ, საწესები და საფუძვლები გააჩნია. მაშინ რაზე ვსაუბრობთ? რომელ დამოუკიდებლობაზე ვსაუბრობთ, ხო? და რომელ ასე ვთქვათ თავისუფლება და ერთი რამ გამოგცა სახელმწიფოებრიობაზე ვსაუბრობ და არ დაგვავიწყდეს რომ ეს ყველაფერი მოხდა მიხეილ სააკაშვილის ხელისუფლებაში ყოფნის პერიოდში და მის წინა პერიოდში მაშინ დაედო საფუძველი შევარნაძის დროს დაედო საფუძველი განხორციელდა ძირითადი მასა შემოვიდა ამ დროს 395 ერთობლივი საწარმო არის რეგისტრირებული საქართველოსა და საქართველოს რუსეთის. ამ დროს შენი სტრატეგიული პარტნიორის, რომელსაც ამერიკის შეერთებული შტატები ქვია, მანახეთ მისი წარმომადგენლობა ბიზნესი, სერიოზული ბიზნესი საქართველოში არ არსებობს. ძირფასო ჩემო კეთილო მაყურებლებო, ერთი რამ მინდა გითხრათ. 100%-იანი ინვესტირებით უცხოეთიდან საქართველოს ეკონომიკა ვერ აშენდება. უცხოეთიდან 100%-იანი ინვესტირებით საქართველოს წიაღისეული სიმდიდრე სუნთლად გაიზარცვა და გაიზარცვება კიდევ. დავოსის დამფუძნებელს
მიმართეთ თქვენ და მეც მიმართავ, მიმართავ საქართველოს ეკონომიკა მთლიანად ჩრდილოვანია. საქართველოს მთავრობა მთლიანად ჩრდილოვანი. ვისთან გაქვთ საქმე და ვისთან აფორმებთ ხელშეკრულებებს? საქართველოს ხალხი ძალაუფლებას როგორც კი დაიბრუნებს, ყველა თქვენს მიერ გაფორმებული ხელშეკრულება ანულირებული იქნება 1992 წლის 13 მარტის დადგენილებით. ასე რომ ისე საზღვარგარეთელო ინვესტორებო, ნუ გექნებათ ურთიერთობა ჩრდილოვან ეკონომიკასთან, ჩრდილოვან მთავრობასთან. ერთი მარტივი მაგალითი, ჩვენ წინა გადაცემაშიც, პირველ გადაცემაშიც ვახსენოთ, რომ საქართველოს ტერიტორიაზე რამოდენიმეჯერ კი არა, ძალიან ბევრჯერ წლების განმავლობაში მომხდარა შემთხვევები, როდესაც დაუკავებიათ დიდი ოდენობით, ასე ვთქვათ, ნარკოტიკული საშუალებების ტრანზიტი. ვიბანო, ტონობით. ტონობით, მათ შორის 3 ტონა ნახევარი იგივე ჭიკაიძის პერიოდში, ხო? ტონა 200 რომელიც შტილოთის მიმართულებით მოძრაობდა და ალბათ ევროპის ბატონ თალიბანს რო ეძებდა, ხო, იმ ჭიკაიძეს და ბატონ ჭიკაიძეს საუბარი. ანუ, როდესაც ჩვენ კარგად უნდა იცოდეს ჩვენ მომაყურებელმა, რა? როდესაც საუბარი არის იარაღის ბიზნესზე, იქ საუბარია ნარკოტიკების ბიზნესზე. რა თქმა უნდა. ეს ერთი იქ არის ფარმაცევტული ბიზნესიც საუბარია. რა თქმა უნდა და იქვია, იქვია, იქვია საუბარი კიდევ სამედიცინო ბიზნესიც იქ აბსოლუტურად, ხო? იგივე ამ ტურიზმს რო ეძახიან სამედიცინოს თუ ამ დაგვარს. და სექს ბიზნესიც იქვია საუბარი. კი ბატონო. მოდით მე ხლა ჩვენი პროდიუსერი გვეუბნება რომ ძალიან ცოტა დრო დაგვჭირდა, ცოტა ხანი შევისვენოთ და მეორე ბლოკში დაბრუნდებით. შემოვიდა კიდევ კომენტარი ისე მგელკაც მერეველისგან, ვიდრე სულ არ გაუყიდიათ დროა ერი გამოგხიზოდეს და დაიცვას მიწა, რომელიც დედა ღვთისმშობლის წილხვედრია და ქართველებს მოსავლელად და მოსაფრთხილებლად ჩაგვაბარეს და არა გასაყიდად და გასათუქებლადო. ია და მე მინდა კიდევ დაუბრუნდე და დღევანდელ დღეს არსებულ ასე ვთქვათ ამ ევროპულ ვიზიტებს და მოლაპარაკების მცდელობას აი ამ ორ კლანებს დაპირისპირებულ კლანშორს. კლანები არიან ესენი, მე ვერ ვიცი. მე ერთი კლანი ხალხის დასანახად გაყოფილი შუა. მე ძალიან კარგად ვიცი, ბატონ ზაქარია. ოპერატიული ინფორმაციის მიღებაც, მისი გამოყენებაც, ოპერატიული კომბინაციის დაგეგმვაც და შესაბამის შედეგის მიღებას. ის რაც მოხდა ამ ზაფხულზე, რაზეც ჩვენ გქონდა წინაზე საუბარი, ხო? როდესაც ხელისუფლების მისამართთო ამბობი ხლა აი ამ შემთხვევაში რა, როდესაც თქვენ იღებთ მასალას, სერიოზულ მასალას. საუბარი ეხება წინა ხელისუფლების პერიოდში მილიარდზე მეტი, ასე ვთქვათ, თანხის კარგით. ძალიან მარტივად ვიტყვი რა, არამიზნობრივად დახარჯვას. კი ბატონო. და ამაზე, როცა ხელისუფლება გამოდის და კი, ეხო ბატონ ღარიბაშვილს ძალა და ღონე იმის დროს განეცხადებინა, მაგრამ ეთქობა ვიღაცამ ბატონ ღარიბაშვილსაც უთხრა, იცი რა, მოდი ამის ამოღება არ გამოდის. მე იცი როდის დაგიჯერებთ? აი მაშინ დაგიჯერებთ, როცა მიხეილ სააკაშვილს პასუხს და კეზერაშვილს, არა მარტო კეზერაშვილს, ვანო მერაბიშვილს პასუხს მოთხოვთ იმ ხელშეკრულებებისთვის, რომელიც მათ დადებული აქვთ უკრაინულ კომპანიებთან, იმ ხელშეკრულებისათვის, რომელიც მათ დადებული აქვთ ბელორუსულ კომპანიებთან, იარაღის ტრაფიკთან დაკავშირებით. და ეს თქვენ ძალიან კარგად იცით. ყველა მასალა გქონდათ. ტელევიზიებში ასე ჩემგან წაღებული მასალა გქონდათ, ნაწილი. და ჩემგან წაღებული მასალა გქონდა გოგა ხაინდრავასაც. 10 წელიწადი მუშაობდა ქართულ ოფიცერთა ჯგუფის სპეცსამსახურებში. მათ მიერ გამოკრილი, აი ამ სააკაშვილის ხელისუფლების მიერ გამოკრილი და ეს იყო ჩვენი პროფესიული ღირსების დაცვის შესაძლებლობა. ჩვენ შევძელით ეს გაგვეკეთებინა. შევძელით და გითხარით, სად რა დოკუმენტი დევს, რომ ყველა დოკუმენტი, რომლებიც თქვენ გაფორმებული გქონდათ და გაქვთ და დევს თავდაცვის სამინისტროში,
ყველა დოკუმენტი აქვს პროკურატურას შესაბამისად და არაფერი მარტო თუ არა გაქვთ, მაშინ ჩაბზანეთ ამერიკის შეერთებულ შტატებში და მოსთხოვეთ იმას, რა ქვია, ამერიკის ფედერალურ პროკურატურას ის დოკუმენტაცია, რომელიც დაკავშირებულია ალვირეს სისტემასთან, რომელიც დაკავშირებულია ბუტის თემასთან და ასე შემდეგ. როგორია, როცა ტანზანიაში და იმაში, რა ქვია, აკავებენ ქართულ თვითმფრინავებს და მათ შორის ორი ფრინავი დაიღუპა, გახსოვთ, ძველი ამბავი იყო, ხო? მასთან დაკავშირებით იარაღით სავსე. როგორია, როცა შენს თვითმფრინავს აკავებენ ტაილანდში ამერიკის სპეცსამსახურები, გესმით, და 40 ტონა ის, რა ქვია, გამოტენილი იარაღით. Да, შენ ამ დროს გამოდიხარ და ეძახი, რომ იცით რა ეს, ისა რა ქვია, ქართული დროშის ქვეშ ფრინავი, ისა რა ქვია, თვითფრინავი მე არ მეკუთვნის და ეკუთვნის იმას უკრაინულ ხალეს ლიზინგით ამავს გადაცემულე. და უტიაშვილის სიტყვა, მათ შორის აი მათი ცნობილი უტიაშვილი ეკაკვესიტაც უგლე რო გზანდება, მისი განცხადება, რომ ეს ტელევიზიით იყო გასული არაერთხელ და მას უთქვამს აი ამასთან დაკავშირებით, რომ ეს ჩვენო SP Trading-ს გადავეცითო და დაავიწყა, რომ SP Trading-ი ვიქტორ ბუტის კომპანია იყო, გესმით რა შეასაქმე. საერთოდ ეს რა არის? ეს ქვეყანაა? ქვეყანა აქ სპეცსამსახური არის? შინაგან საქმეთა სამინისტრო საერთოდ არსებობს? ბატონო კონსტანტინე, ქვეყანა რომ იყოს, ქვეყანა რომ შედგეს, ამისთვის არის თავმოყარე ხალხი საჭირო. თავმოყარე ოფიცრები ვინც იყო, ვინც ეროვნული მოძრაობიდან მოვიდა და ვისაც არ უმსახურია სსრ-ის სუკში, გესმით რა შეასაქმე? არც ეთი არ არის დატოვილი, არც თავდაცვის სამინისტროში, არც შინაგან საქმეთა სამინისტროში და არც სახელმწიფო განსაკუთრებით სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურში. სულ ყველა გაყარეს თავის დროზე, როგორც კი მოვიდა ეს ხელისუფლება და რა გააკეთა? მიხეილ სააკაშვილი რომ დაჯდა თანამდებობაზე, პირველი რაც გააკეთა, სპეცსამსახურების ნგრევა დაიწყო. რატომ დაიწყო? იმიტომ რომ მოაცილა ბატონო ზაქარია იქიდან ადამიანები და ადამიანთა ჯგუფი, მოიყვანა კადრების უფროსად ვინმე ალეკონასხი დაშვილი, ყოფილი სუკის თანამშრომელი კადრავიკი და დასვა, ხო, მოიყვანა კამარელები და დასვა. და ვინ იყო რომ ტელეკონდაზორა ვინ ყავდა კონდაზორის ესეთა ბოსები მიხეილ სააკაშვილის პერიოდში? გაიხსენონ ის პატრუშევი რო ჩამოდიოდა საქართველოში და ერთ-ერთი ასე თქვა კონდაზორის უფროს მოადგილეს გვალდასახეს, არ ვიტყვი ახლა, მის უნახავად რო საქართველოდან არ მიდიოდა, ჩვენ გადა არ ვიცით. მოვიდნენ ერთი ის ნაციონალური მოძრაობის ხალხი იქნება თუ ქართული ოცნების დღეს, აბა მე ორივეს უკვე ერთ ჯამში გხარშავ. იმიტომ რომ ერთი ხარ. ერთი ჯამია და იმიტომ. ერთ ჯამში გხარშავ, იმიტომ რომ მარტივ გამოცდას ვერ გაუძელით. მარტივ ოპერატიულ კომბინაციას ვერ გაუძელით. მიიღეთ მასალა? კეთილიგენებად და გამოგეძიათ და დაგესაჯათ დამნაშავეები. მამუკა მუჯირიც მან თქავთ. ხო? მამუკა ზაზა გოგავაც მან თქავთ. ისა რა ქვია, ყოფილი გენშტაბის უფროსი მან თქავთ, დევი ჭანკოტაძე მან თქავთ. კეზერაშვილი მან თქავთ, გაგუნია მან თქავთ. კიდე ვინ რამდენგვარ დაგისახელოთ და რამდენი სახელი გითხრათ კიდე. და არის ცითამი შესახებ არაფერი? ძალიან კარგად იცით ყველაფერი. ეს არის პოლიტიკა. ეს არის ცოტა გავცხარდი. არა, გავცხარდი რა შუაშია, იმიტომ რომ ეს არის სიმართლე და სიმართლის გაგონება არავის არ უნდა. როდესაც ამხელა თანამდებობის პირები გამოდიან და ტელევიზიით აცხადებენ, განცხადებას აკეთებენ, მილიარდი 200 მილიონი არის, ისა რა ქვია, გაფანტული წასული. თქვენ მამაცხონებულებო, თუ გაფანტულია და წასულია, რას გიკეთებ შენი პროკურატურა? ჩაფრინდი იქ სადაც არის გაფანტული და წასული, ხო? იმგივე იმ სეიშელის კუნძულებზე თუ სადაც არის და მოკითხე და დააბრუნე ეს ფული. ან და თუ ფულს ვერ დააბრუნებ, მოკიდე მიხეილ სააკაშვილს ხელი და ჩამოათრე აქ საქართველოში პალტოზე და იმაზე რომ უყენებენ იმას, რა ქვია, სარჩელს და რამის იარაღის ბარიგად აქცია მთელი საქართველო. ადამიანები კომპანიებით ზეპირად ვიცით, ვის გადაყავდა, როგორ გადაყავდა, თქვენს კარგად იცით, იმიტომ რომ ეს თავის დროზე, აი ეს ინფორმაცია თავის დროზე გოგა ხაინდრავას ფინში გავიდა. ბატონო კონსტანტინე, კითხვა კომენტარი არის, უფრო სწორედ კითხვა არის. ბატონი მგელკაც მერეველი სვამს კითხვას. კითხვა მაქვს თქვენთან, პატივცემულო ბატონებო და ქალბატონო ქეთი, რატომ არავინ ითხოვს ლუსტრაციას, რომ ერმა იცოდეს ვინ ვინ არის და ვის ქუაზე დადის ეს გაუბედურებული და დაბეჩავებული ქვეყანა? მე მგონი მაგას ლუსტრაციის თემას ძალიან მარტივად ბოდიშ ბატონ ზაქარია, ბევრი გამომივა ახლა წამყვანის როში კი არა პირიქით გამომივა. არა, არა, კარგად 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 საუბრობ. არა, ლუსტრაციის თემასთან დაკავშირებით მინდა ძალიან მარტივად, მე მაგ დიდი ეჭირო ბატონი თამას მინოა სიცოცხლე ამ ლუსტრაციის თემაში. მაგაზე ჩვენ უნდა ვისაუბროთ. შეეწირა. და რატო? იმიტომ რომ თავის დროზე, როდესაც აი ეს
გადატრიალ გაისარაკე კომუნისტური იმის რღვევა მოხდა და საბჭოთა კავშირის როცა სუკი ფაქტიურად დაიშალა, სანამ დაიშლებდა, მანამ იცოდნენ ზეპირად ეს ჩვენ წინა გადაცემის თემა იყო. კი ბატონო. არქივები გაიტანეს საქართველოს. კი. და სხვათა შორის, ვინც გაიტანა თამაზ ნინოასთან ერთად იქ ერთ-ერთი ვინც იყო, თქვენი მიშა სააკაშვილის კონდაზვერის დეპარტამენტის უფროს მოადგილე იყო. მიხეილ სააკაშვილის დროს. აი ეს არქივები რო წავიდა, იქიდან წავიდა სამუშაო საქმეები, ძალიან ბევრი. გაიტანეს ძირითადად. და თბილი საქართველოში დარჩა მხოლოდ და მხოლოდ კარტოტეკები. კარტოტეკები. გაიგეთ? აი ხო უკვე რა მარტივი მაგალითი არა, როგორ ვერ გან ილუსტრაცია არ არის ერთჯერადი პროცესი. ილუსტრაცია არის პროცესი, რომელიც მუდმივი პროცესია. მუდმივი დაკვირვების ქვეშ სპეცსამსახურების თუ ყავს ნამდვილად ეროვნული სპეცსამსახური, ეროვნული სპეცსამსახურების მხრივ. ეხლა უკვე რა პრობლემა შეიძლება შეიქმნას? როდესაც მაგალითად დადგება ილუსტრირება. მაგალითად ჩემი ილუსტრირება, ხო? და მე მითხრეს სამიყენოს ოფიცერს, იცით რა, თქვენ მე ხო მოვითხო, მომეცით მტკიცებულება ამის. და მტკიცებულება ამ დროს არის სამუშაო საქმე. სამუშაო საქმე თუ არ არსებობს, მტკიცებულება არ არსებობს, იმიტომ რომ თქვა უნდა. თქვენი ხელით ნაწერი უნდა იყოს ის, არც ერთი სასამართლო თქვენ ლუსტრირებას ვერ მოახდენს. ეს გააკეთეს შეგნებულად, გააკეთეს თავის დროზე, სუკმა გააკეთა, იმიტომ რომ ფაქტურად მათ იციან რომ იმპერიის საფუძველი თუ საქართველო მათ დაკარგეს. არის აგენტურა. დაკარგავენ აბსოლუტურად. არის აგენტურა, კი ბატონო. აი ეს არის და ძალიან მოკლედ გავეცი ამ ლუსტრების თემას და ჩვენ გადაცემა გვა გაკეთებული და ალბათ მე თქო ქალბატონ ქეთევანს რომ ის გადაცემების გაუშვან და დავაკმაყოფილო თამაზ ნინოაზე ჩვენ გადაცემას ვაკეთებთ და ასევე ფიბულაზე უნდა მოვამზადოთ მალე გადაცემა. ჩვენ ვისაუბრეთ ახლა ჩტილოვან სისტემაზე. მე მინდა თქვენ როგორც ექიმს. კი ბატონო. როგორც გამოცდილ ექიმს, სტაჟიან ექიმს, ასე ვთქვათ, ხო? სამედიცინო სექტორში რა ვითარებაა? აი, იმაზე ვისაუბრებ.